გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით ბავშვთა სახლის სათნოებას პარლამენტის ვიცესპიკერი რუსუდან კერვალიშვილი და ისენ სამგორის რაიონის გამგებელი თემურ გრიგალაშვილი ეწვივნენ. მათ ბავშვებს საჩუქრად კბილდეული გადასცეს ბავშვთა სახლის სათნოებაში 46 აღსაზრდელი ცხოვრობს ბავშვებმა სტუმრებისათვის ღონისძიება გამართეს. დღევანდელი დღე არის წმინდა გიორგის ბორბალზე გაკვრის და წამების დღე. ბატონი თემურის გადაწყვეტილებით, გამგებლის გადაწყვეტილებით, დღეს ჩვენ ვართ იმ ბავშვებთან, რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდება სითბო, ყურადღება, ერთზეთკომა და დღესასწაულის განცდა. ჩვენ ტრადიციულად გიორგობას მოვდივართ ბავშვებს ულოცა და მოგვაქვს საჩუქრები და ამავდროულად საკუთარი სახლებიდან გამოყოლილი ოჯახური სითბოს ნაწილიაც ფიქრობ არანაკლებ მნიშვნელოვანია და მიმაჩნია ზოგადად, რომ ამ ბავშვების დახმარება და ხარში დგომა არის ყველაზე დიდი საქმე, რაც შეიძლება ადამიანმა გააკეთოს ცხოვრებაში.